მოგესალმებით, მე ვარ ხათერინა თავის ყვავილების კოლექციაში ჩაფლული და ახლა უკვე ნათურების კოლექციით გარშემორტყმული და რა თქმა უნდა ჩვენი შეხვედრის ადგილი უცვლელია. ეს არის ორქიდეომანების არხი YouTube-ზე და უფრო მეცაც ვიტყოდი, ეს არის ყვავილების მოყვარულების არხი YouTube-ზე. რა თქმა უნდა, გამოიცანით, დღევანდელი ვიდეო მიეძღვნება ნათურებს, თუ როგორ შევარჩიოთ ნათურა, რატომ უნდა შევარჩიოთ ეს ნათურა და რა დადებითი და უარყოფითი მხარეები აქვს ამა თუ იმ ნათურას. და ვიდრე უშუალოდ ნათურებზე გადავიდოდეთ, არსებობს ორი ვიდეო, რომელსაც რეკომენდაციას ვუწევ ჩემს არხზე. ერთი უფრო ისეთი ზოგადი საცნობარო ხასიათისაა, სადაც საუბარია განათების როლზე მცენარეების გაზრდისა და კულტივაციის საქმეში და მცენარეების კატეგორიზაციაზე, იქიდან გამომდინარე თუ სინათლისადმი რა მოთხოვნა აქვთ მათ. ეხლა მე კადრში რამოდენიმე ტიპის მცენარეს წარმოგიდგენთ სხვადასხვა კატეგორიიდან. აქ არის ჩრდილის მოყვარული, შუბჩრდილის მოყვარული და გაფანტული სინათლის მოყვარული მცენარეები და ამას ვაკეთებ იმიტომ, რომ უფრო ცხადი გახდეს ის, თუ რამდენად განსხვავებული განათება სჭირდებათ ამ მცენარეებს, იქნება ეს ბუნებრივი განათება თუ ხელოვნური განათება. რაც შეეხება მეორე ვიდეოს, იქ უბრალოდ ესეთი პრაქტიკული მაგალითი გვაქვს, თუ როგორ შეგვიძლია ჩვენ გამოვთვალოთ რა განათების ხანგრძლივობა გვაქვს ჩვენს ფანჯრის რაფებზე საათების მიხედვით და იქიდან გამომდინარე თუ რომელ კატეგორიას განეკუთვნება მცენარე, რამდენი საათის დამატება დაგვჭირდება. ჩემ შემთხვევაში თუ ბეგონიებს საერთოდ არ დასჭირდებათ განათება, არც კისლიცებს და გვიმრებსაც კი, ორქიდეებს ხელოვნური განათების დამატება სჭირდებათ. დააკვირდით, გამოჩნდება ზედა მარჯვენა კუთხეში ძახილის ნიშანი და ეს იქნება ლინკი გადასასვლელი ამ ვიდეოებზე. რაც შეეხება ნათურებს, ეს ნათურები უმეტესი ჩემია, მაგრამ რამოდენიმე ნათურა, რომელიც არასაყოფაცხოვრებო დანიშნულებისა, ესე რომ ვთქვათ, ვითხოვე უკან დაბრუნების პირობით და უმეტესი ნათურები შეძენილი აქვს საქართველოში, თბილისში, გარდა ერთი საკმაოდ საინტერესო ნათურისა, რომელიც AliExpress-ზე გამოვიწერე და ლინკი URL მისამართი უბრალოდ ამ პროდუქტისა გამოჩნდება ვიდეოს აღწერილობაში ქვემოთ. უფრო მეტი ნათურა უნდა ყოფილიყო, მაგრამ AliExpress-მა დამაღალატა. პრინციპში არ ჩამოვიდა ნათურები და როდესაც უკმაყოფილების ნოტა მივწერე, მითხრა გენაცვალე ჩინეთის შორსაა და კიდევ დაელოდეო, მაგრამ აი კიდევ ელოდები და ნათურები ისევ არ არის. ეს უბრალოდ ესე რომ ვთქვათ ლიურიული გადახოვა თემიდან. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ დღეს თბილისში, საქართველოში ფიტონათურების შეძენა არსებობს, ეგეთი ნათურების კლასი, ფიტონათურების შეძენა შესაძლებელია და ამის შესახებ ამ ვიდეოში რა თქმა უნდა ვისაუბრებ. რა თქმა უნდა, ორქიდეებს ვერ ნახავთ, მაგრამ სხვა მცენარეები შემიძლია წარმოგიდგინოთ, მაგრამ ეს კადრი მცენარების გამო არ ჩავსვი. როდესაც საუბარია ხელოვნურ განათებაზე, ყოველთვის ხდება ხოლმე, რომ გვიწევს არჩევნის გაკეთება. ამ კონკრეტულ შემთხვევაში არჩევანი იყო შემდეგი, რა უფრო მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის, რომ ამ სამყაროში, რომელსაც საერთოდ არ ხვდება დღის სინათლე, რას და ვის ეგზნო უფრო კომფორტულად თავი. ჩემ შემთხვევაში თევზები უფრო კომფორტულად ყოფილიყვნენ, თუ მქონოდა კარგი წყალქვეშა სამყარო. Ну, რა თქმა უნდა, არჩევანი გავაკეთე თევზების სასარგებლოდ და განათებაც შერჩეულია ისე, რომ საკმაოდ კარგად გრძნობენ ეს ცოცხალი არსებები თავს, მაგრამ რაც შეეხება წყალმცენარეებს, არ მოგატყუებთ, ეს არის ხელოვნური წყალმცენარეები, ეს განათება რატომღაც წყალმცენარეებისთვის მაინდამაინც სასარგებლო არ აღმოჩნდა, თუმცა აქ ბუნებრივი წყალმცენარეებიც არსებობს. ეს ერთი მიზეზი, რის გამო წყალმცენარეები, ну, ვერ გავამრავლე ჩემს აკვარიუმში და მეორე მიზეზი არის ის, რომ თვითონ აი არსებებს, რომლებიც აქ არიან, თევზებს და ლოკოკინებს უყვართ წყალმცენარეების ძოვა. დაუბრუნდეთ ახლა განათების თემას. ანუ, როდესაც საუბარი არჩევანის გაკეთებაზე, რა უფრო მნიშვნელოვანია, ყოველთვის გვიწევს ასეთი არჩევნის გაკეთება, რადგან რაც შეიძლება იყოს კარგი ადამიანებისათვის,
შეიძლება არ აღმოჩნდეს სასარგებლო მცენარეებისთვის და ცხოველებისათვის და პირიქით. Და რაც შეეხება განათებას, ასეთი გამიჩნდა დღეს უკვე ბაზარზე არსებობს ნათურები, რომლის მოხმარება შეიძლება საყოფაცხოვრებო პირობებში და არსებობს ნათურები, რომლის არ გამოგადგება საყოფაცხოვრებო პირობებში, რადგან გარკვეულ გდის კომფორტთან გვექნება საქმე. ჩემი თევზები კომფორტულად არიან, მეც კომფორტულად ვარ, რადგან ეს განათება საერთოდ არ მიშლის ხელს, არ აღიზიანებს ჩემს თვალთახედვას, მაგრამ რაც შეეხება წყალმცენარეებს, ისეთი სხვა გადაწყვეტილება მივიღე. დავუბრუნდეთ ჩვენი ნატურების კოლექციას და შევეცდები ასეთზე განმარტო, თუ რომელი ნატურა უნდა ავირჩიო და როგო და რა დადებით და უარყოფით თვისებები აქვს ამ ნატურებს. მეგობრებო, როდესაც არჩევანზეა საუბარი, რა თქმა უნდა, ვისაუბროთ, რომ ჩვენ კარგად უნდა განსაზღვროთ მიზანი, რომ ეს ყველაფერი მცენარეებისთვისაც იყოს სასარგებლო და არც ადამიანის თვალი გააღიზიანოს, ესე რომ ვთქვათ. ეს მიზნიდან გამომდინარე, რომ ვისაუბროთ, მაგრამ ასევე ნატურების არჩევისას არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ არსებობს ორი პარამეტრი. ეს არის ერთი ენერგოეფექტურობა და მეორე ფოტოეფექტურობა. თუ ეს ორი პარამეტრი სინთეზშია ერთმანეთთან, რა თქმა უნდა, შედეგი იქნება ძალიან კარგი. ყველა ნატურას აქვს ეს ორი პარამეტრი და ნატურების განხილვისას ვეცდები მეტნაკლებად როგორც დადებითი მხარეები დავახასიათო, ასევე უარყოფითი მხარეები და ვთქვა ამ ორი პარამეტრის მიხედვით, რომელი უფრო ეფექტურია. თაზრი აქვს განმარტო, თუ რას ნიშნავს ენერგოეფექტურობა და ფოტოეფექტურობა. ენერგოეფექტურობა ჩვენთვის ყველასთვის ცნობილია და იზომება როგორ. თუ რა რაოდენობის ელექტროენერგიას მოიხმარს ნატურა საყოფაცხოვრებო მიზნებისათვის, ნატურის მიერ ენერგოენერგიის მოხმარება იზომება ვატებში და ყველა ნატურა საწერია, თუ რამდენი ვატის სიმძლავრისაა ეს ნატურა. რაც შეეხება ფოტოეფექტურობას, აქ არის უკვე საუბარი, თუ რააზე გავლენა შეუძლია მოახდინოს მან ამ ნატურამ, ნატურის განათებამ ცოცხალ სამყაროზე და უმეტეს შემთხვევაში საუბარი არის ხოლმე მცენარეებზე. და როდესაც ჩვენ ნატურის შერჩევაზე გადავდივართ, ეს ორი პარამეტრი უნდა იყოს ერთმანეთთან მეტნაკლებად სინქრონში. და როგორც ვთქვი, პირველი ნატურა, რომელზეც ჩვენ პირველი ტიპის ნატურა, რომელზეც ჩვენ საუბარს დავიწყებთ, ეს არის ვარვარა ნატურები. პირველი მსოფლიოში, ესე რომ ვთქვათ, პირველი ნატურა, რომელმაც შეძლო და ელექტროენერგია გარდაქმნა სინათლის ენერგიაში და ფართო გამოყენება ჰპოვა ამ ნატურებმა. როდესაც საუბარია ვარვარა ნატურის გამოყენებაზე, რა თქმა უნდა, მასაც აქვს დადებითი მხარეები და უარყოფითი მხარეები. დავიწყოთ დადებითი მხარეებიდან. დადებითი მხარეა ის, რომ ვარვარა ნატურის მიერ გამოცემული სინათლე საკმაოდ ახლოს არის მიახლოებული მზის სინათლის სპექტრთან. ანუ ვარვარა ნატურა გამოსცემს მზის სინათლის მსგავს სინათლეს და ამიტომაც არის, რომ ეს ნატურა საკმაოდ ეფექტურია მცენარეებისათვის, მაგრამ აქვს ორი უარყოფითი, ძირთადად ორი უარყოფითი მხარე. და ამ ორ უარყოფით მხარეში პირველი არის ის, რომ საკმაოდ არაეკონომიურია, საკმაოდ დიდი რაოდენობის ელექტროენერგიას მოიხმარს, ეს ერთი თემა, და მეორე თემა არის ის, რომ ეს ნატურები ხურდება და თუ არ დავიცავთ საჭირო დისტანციას მცენარისაგან, შეიძლება ამ ტემპერატურამ გამოიწვიოს მცენარის სითბური დამწრობაც კი. ამიტომ თუ ჩვენ არჩევანს შევაჩერებთ ვარვარა ნატურაზე, ნუ ასე თუ ისე, სხვადასხვა მიზეზების გამო, ერთი რამ უნდა გვახსოვდეს, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობის ელექტროენერგია იქნება შეჭმული და მეორე, კარგ მანძილზე უნდა დავაშოროთ ეს ნატურა იმისათვის, რომ არ მოხდეს ფოთლების დაწვა. რაც შეეხება განათების სიძლიერეს, ჩვენ ვთქვით, რომ განათების სიძლიერე იზომება ლუქსებში და რა თქმა უნდა, ნატურებსაც აქვთ ეს მახასიათებელი და შემდეგია, რომ 100 ვატიან ნატურას და 100 ვატიანი ნატურა არის აი ეს 100 ვატიანი ნატურის განათების სიძლიერე 1 კვადრატული მეტრის პირობებში არის 1200-დან 1800 ლუქსამდე. ეს არის საშუალო მაჩვენებელი, დამოკიდებულია ნატურის სიცოცხლის ხანგრძლივობაზე და რიგ შემთხვევაში მწარმოებელზეც. შემდეგი ნატურა, რომელზეც მინდა ვისაუბრო, ეს არის აირის ნატურა.
გაზის ნატურასაც ეძახიან მას და თავის დროზე ნეონით იყო ეს ნატურები დატენილი და საკმაოდ დიდი კონკურენცია გაუწია ვარვარა ნატურებს თავისი ენერგოეფექტურობის გამო. და ოფისები უმეტეს შემთხვევაში იყო ხოლმე აღჭურვილი ასეთი ნატურებით, მაგრამ ამ ნატურას ვარვარა ნატურისაგან განსხვავებით აქვს ერთი უარყოფითი თვისება. მაგრამ მოდი ჯერ დადებით თვისებაზე ვისაუბროთ. ანუ როგორც თქვი, ეს არის საკმაოდ ენერგოეფექტური ნატურა, ორი ასეთი ნატურა, უფრო მეტ ელექტროენერგიას ასხივებს, დენს ასხივებს, უფრო სწორად, ვიდრე 100 ვატიანი ნატურა და 2.5-ჯერ ნაკლებ ელექტროენერგიას მოიხმარს. უფრო მეტად ეკონომიურია, ასე რომ ვთქვათ. მაგრამ რაც შეეხება მის უარყოფით თვისებებს, ერთი ის არის, რომ ეს ნატურა ხურდება, ისე არა, როგორც ვარვარა ნატურა, მაგრამ ხურდება და უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ამ ნატურის დამონტაჟება მოგვიწევს გარკვეული მანძილის დაშორებით მცენარისაგან. თუ რო განსაზღვროთ რა მანძილი, ამისათვის შეგვიძლია გამოვიყენოთ უბრალოდ ატმოსფერული თერმომეტრი და ასე დავარეგულიროთ დაშორება მცენარესა და ნატურას შორის. ეს ერთი უარყოფითი მხარე. ხოლო რაც შეეხება მეორე უარყოფით მხარეს, არის ის, რომ ამ ნატურაში არ არის სრული სპექტრი. ეს რას ნიშნავს? რომ ამ ნატურის მიერ გამოცემული სინათლე უფრო დაშორებულია მზის სინათლისაგან, ვიდრე ვარვარა ნატურა. ანუ ვარვარა ნატურა ფოტოეფექტურობის მიხედვით უფრო ეფექტურია, შედარებით ეფექტურია, მაგრამ ენერგოეფექტურობაში ძალიან ჩამორჩება აირის ნატურებს. და რა თქმა უნდა, ჩვენ გვაინტერესებს ლუქსები. სიტუაცია გვაქვს ესეთი, ერთი ესეთი ნატურა, რომელიც არის 25 ვატიანი და 90 სანტიმეტრი სიგრძე, ეს უბრალოდ მოკლეა. ერთი ესეთი ნატურა ანათებს ისეთივე სიმძლავით, როგორც 100 ვატიანი ვარვარა ნატურა და აქვს იგივე სინათლის სიძლიერე, უფრო სწორად, ეს არის 1200-დან 1800-მდე. რატომ ამბობ დიაპაზონს? დამოკიდებულია მწარმოებელზე და დამოკიდებულია ასევე სიცოცხლის ხანგრძლივობაზე. რაც უფრო ძველია ნატურა, მით უფრო იკლებს სიძლიერე ნათების და რა თქმა უნდა, მწარმოებელზე აღვლაპარაკობ, ხარისხები განსხვავებულია და აქედან გამომდინარე ამასაც ექცევა ყურადღება. შემდეგი სამეული ესევე არის აირის ნატურების ტექნოლოგიით დამზადებული ახალი თაობის ნატურებია და საკმაოდ პოპულარული და ენერგოეფექტური. ენერგოეფექტურობა გამოიხატება იმაში, რომ თუ მაგალითად ჩვენ ახლა ავიღებთ ამ 20 ვატიან ნატურას და შევადარებთ მის წინაპარ ვარვარა ნატურას, რომელიც არის 100 ვატიანი, ეს ორი ნატურა დაახლოებით ერთი და იგივე განათების შესაძლებლობას იძლევა. ეს ერთი მისი დადებითი მხარე. მეორე დადებითი მხარე ის არის, რომ ეს ნატურა არ ხურდება ძალიან, შესაბამისად არ ახურებს ჰაერს და ნაკლებია მცენარის დაზიანების ალბათობა. მის ენერგოეფექტურობას გაუსმავ კიდევ ხას, ახლა ჩვენ ხედავთ აი ამ ერთ და იგივე ვატის ნატურას, 100 ვატიანი ეს ორივე ნატურა, რა თქმა უნდა, განსხვავდება ზომებში და ეს ნატურა ანათებს იძლევა ისეთი სიძლიერის განათებას, რომელსაც მოგვცემდა 500 ვატიანი ნატურა და არის რამდენჯერ ლამის 10-ჯერ უფრო მეტად ეკონომიური. ეს არის მისი პოპულარობის მიზეზი. მაგალითად, ჩემ შემთხვევაში აი ეს ერთი ნატურა რო ამეღო, თლიანად ეყოფოდა ჩემი ორქიდეების სტელარს, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი სინათლის ნაკადი აქვს, მაგრამ უარყოფითი მხარე რო ვთქვა ახლა, ეს ნატურა რომ დავაყენო იმ სათავსოში, იმ ოთახში, სადაც ჩემი ორქიდეებია განთავსებული, ვერცერთი ცოცხალი არსება ვერ შემოაბიჯებს ამ ოთახში, იმიტომ რომ იმდენად არაკომფორტული იქნებოდა ეს ნათება. სხვადასხვა ნათების არის, თბილი ნათების, დღის ნათების და ცივი ნათების ეს ნათურები, მაგრამ ადამიანისათვის გარკვეული დისკომფორტის მომტანია, იმიტომ რომ რამდენიმე ცალი ნათურის დაყენება დაგვჭირდება ჩვენ, როცა დიდია მცენარეების რაოდენობა და ეს გარკვეულ დისკომფორტს მოგვანიჭებს. ამიტომ არის, რომ რაც შეეხება ფოტოეფექტურობასთან, ცოტა მოიკუჭლებს, მაგრამ საკმაოდ კარგი ნატურაა ეს ნატურა, მაგრამ სხვა წინა ნატურებთან შედარებით, რომელიც ასევე უკვე დავახასიათე,
ცოტა უფრო მაღალი ბიუჯეტის არის. Ну, მოკლედ ვთქვა, ცოტა უფრო ძვირი ბედნიერება. Да, რა თქმა უნდა, რაც ჩვენ გვაინტერესებს, ჩვენ შემთხვევაში ეს არის განათების სიძლიერე და მე ახლა ორი ერთმანეთის შესადარ ნატურის მაგალითზე მინდა გაჩვენოთ. ეს არის ჩვენი აირის 20 ვატიანი ნატურა და ეს არის 100 ვატიანი ნატურა, რომელიც ვიზუალურად ერთ და იგივე აღქმად განათებას იძლევა და ვთქვი, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს მზის ენერგიის მზის განათებასთან მიახლოებული განათება, გვაქვს პრობლემები და პრობლემა არის ძირითადად ультра განათების ნაკლებობაში და აი ამ ორი ნატურის შემთხვევაში განათების სიძლიერე გვაქვს 1200-დან 1800 ლუქსის ფარგლებში და ეს დიაპაზონი დამოკიდებულია ნატურის ხარისხზე, მწარმოებელზე და ნატურის ასაკზე ისევ და ისევ. ჯერი დიოდურ ნატურებამდეც მივიდა და ამ ნატურებს ხანაერად ლედ ნატურებსაც ეძახიან, აქ სამი სხვადასხვა ტიპის ნატურა. და გეტყვით რაში გამოვიყენებ. ეს არის ყველაზე დიდი ხნის ნატურა ჩემი, ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ამ ნატურით ვახდენ ჩემი აკვარიუმის განათება, საკმაოდ ძლიერი ნათება აქვს, არც ადამიანის თვალისთვის არის გამაღიზიანებელი და თევზებიც შესანიშნავად გრძნობენ თავს და რაც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩნდა არის ის, რომ ეს ნატურა კარგად იტანს ტენიანობას. ანუ სხვა ნატურებისაგან განსხვავებით საკმაოდ დიდი ხანი გაძლო და არ დაიწვა მომატებული ტენიანობის პირობებში. ესეც ლედ ნატურებია, დიოდური ნატურები, უფრო სწორად ამ ნატურებით უკვე ოთახის განათებას ვახდენ. სამი ტიპისაა: ცივი ნათება, დღის ნათება და თბილი ნათება და ესენი არის თბილი ნათების ნატურები, იმიტომ რომ არ გააღიზიანოს ადამიანის თვალი. ცივი ნათება საკმაოდ გამაღიზიანებელია და რა კი არსებობს ესეთი არჩევანი, რა თქმა უნდა, მე გამოვიყენე და ესეთი ნატურები მაქვს ახლა სახლში. და ესეც დიოდური ნატურაა. ლედ ნატურა იგივე, ამ ნატურით შეკიდულ წერს ადეკორირებენ, ვიყენებ ამ ნატურასაც, რა თქმა უნდა, საყოფაცხოვრებო ცხოვრება დანიშნულებისათვის და ჩემი ინტერესი ძალიან დიდი იყო, რომ ენახა რა ხდება ნატურის შიგნით, დავშალე, ხარჯები გავხსნა და აი ეს არის ჩვენი დიოდური ნატურა, აი ესე გამოიყურება. ეს არის სრული სპექტრის დიოდები. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ ძირითადად განკუთვნილი ადამიანისათვის და მაქსიმალურად მიახლოებულია მზის სინათლის სპექტრთან. აი ეს არის ნატურა, რომელიც წინამორბედი ნატურებისაგან საკმაოდ მაღალი ფოტოეფექტურობით გამოირჩევა და ყველაზე ხშირად თუ საუბარი გვაქვს ხოლმე ჩვენ ფიტო ნატურაზე, ყველაზე ხშირად მხედველობაში არის აი ესეთი დიოდური ტიპის ნატურები და ბოლოხანებში ჩვენ ბაზარზე ძალიან კარგია, რომ ესეთი ნატურები გამოჩნდა. მაგრამ როგორც ვთქვი, ეს არის ადამიანის დანიშნულებისათვის, საყოფაცხოვრებო დანიშნულების ნატურები. რატომ? იმიტომ, რომ არსებობს გარკვეული მოთხოვნების სპექტრის მიმართ და ამ მოთხოვნების შესახებ ალბათ აჯობებს, რომ მომდევნო ვიდეოში ვისაუბრო. თქვენ გამოვიწერეთ ჩემი არხი, თუ ჯერ კიდევ არ გამოგიწერიათ, ქვედა მარჯვენა კუთხეში ნახეთ და ფერის არის სიტყვა subscribe, თუ არის წითლა დააჭირეთ და გამოიწერეთ. ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ მხოლოდ ერთხელ არის საკმარისი. თუ სიტყვა ნაცრისფერი, ესე იგი ჩვენ უკვე ვმეგობრობთ. ანუ საუბარია საყოფაცხოვრებო დანიშნულების ნატურებზე და ეს ის შემთხვევაა, როდესაც ენერგოეფექტურობა და ფოტოეფექტურობა უხეშად ვთქვათ, ხელი ხელ ჩაჭიდებულები არიან ერთმანეთთან. მე ახლა ავიღებ ერთ-ერთ ნატურას, აი ეს არის 13 ვატიანი ნატურა, რომელიც იგივე ნათებას იძლევა როგორც ჩვენი 100 ვატიანი ვარვარა ნატურა. საკმაოდ კარგი ნათებისა და ლამის 5-დან 10 ასეთია დიაპაზონი, უფრო ეკონომიური. დიაპაზონი დამოკიდებულია ხარისხზე და მწარმოებელზე. მე ახლა სპეციალურად მწარმოებლებს არ ვახასიათებ, არ ვასახელებ, იმიტომ რომ არის რაღაც გარკვეული შეზღუდვები რეკლამირებასთან და რომ არ იყოს შემდეგ გაუგებრობა, მირჩენია უბრალოდ თქვა, რომ ეს არის დიოდური ნათების ლედ ნატურა, ეს არის ვარვარა ნატურა და მათი დამახასიათებელი და გამაერთიანებელი არის რა? ის, რომ ორივე ნატურის ნათება მაქსიმალურად არის მიახლოებული მზის ნათებასთან. მაგრამ ვთქვი, რომ ეს არის ენერგოეფექტური ნათება.
პირველად ბიუჯეტი მაღალია, ნუ მოკლედ რო თქვა ძვირია, მაგრამ საკმაოდ ეკონომიურია ენერგომოხმარების თვალსაზრისით. ეს ერთი. მეორე, საკმაოდ მაღალია და კარგია ნათების სპექტრი, მიახლოებულია მზის ნათებასთან, ნატურალურ ნათებასთან და მესამე ასევე ის არის, რომ ეს ნატურა ძალიან ნელა ხურდება, ხურდება, მაგრამ ძალიან ნელა ხურდება ძალიან დაბალ ტემპერატურაზე და ისე რომ არ იწოვს ჰაერის გადახურებას, ასე რომ თუ ჩვენს გავსი ნატურებით ვახდეთ მცენარეების განათებას, ეს არის მართლა კარგი. ფოტონატურების თუ ფიტონატურების უმეტესობა არის ესეთი. არ დაგჭირდება კონტროლი თუ რა დაშორებაზე უნდა ვიქონიოთ ეს ნატურები. უარყოფითი რა არის? უარყოფითი ის არის, რომ მაღალბიუჯეტიანია და მაინც მცენარეებისათვის არასაკმარისი სპექტრი აქვს ამ ნატურებს. და ბოლოს, რაც შეეხება ლუმენებს და ლუქსებს, ჩვენ შემთხვევაში ახლა გვაინტერესებს ლუქსი. ეს ორი ნატურა შეგნებულად დავდე 100 ვატის შემთხვევაში და 13 ვატის შემთხვევაში. ამ ნატურებს აქვთ ერთი და იგივე განათების სიძლიერე და აქაც გვაქვს ჩვენ დიაპაზონი, თქვა 1200-1800 და ეს დიაპაზონი დამოკიდებულია ნატურის ასაკზე და წარმოების ხარისხზე, რა თქმა უნდა. როგორც იქნა, მივუახლოვდით ფინალურ ეტაპს და ბოლო ნატურების კლასი, რომელიც უნდა განვიხილოთ, ეს არის დიოდური ნატურების კლასიდან, მაგრამ განკუთვნილი სპეციალურად მცენარეებისათვის. აქ სამი ნატურა, ამ ნატურას უკვე იცნობთ, რომელიც დავშალე. და დანარჩენი ორი ნატურა არის წმინდა წყლის ფიტონატურა. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ნატურები არის განკუთვნილი სპეციალურად მცენარეებისათვის. არის უეკონომიურესი. თუ ჩვენ იმ ჭირში განვიხილავთ, თუ რა დადებითი და უარყოფითი მხარეები აქვს ენერგოეფექტურობასა და ფოტოეფექტურობას შორის, ვიტყვით, რომ არის ძალიან ეკონომიური ნატურა. ეს არის უზარმაზარი პლუსი და უზარმაზარი პლუსი არის ის, რომ არის სპეციალურად მცენარეებისათვის შექმნილი. განსხვავებით იმ ნატურისაგან, რომელიც დავშალე, აი ამ ნატურისაგან, ეს არის საყოფაცხოვრებო დანიშნულების სრული სპექტრის ნატურა, რომელიც განკუთვნილია ადამიანისათვის. რა თქმა უნდა, ეს ნატურა გამოდგება მცენარეებისათვის, მაგრამ არსებობს რიგი მოთხოვნები სპექტრის მიმართ და ამ მოთხოვნების შესახებ ალბათ ჯობია, რომ ვისაუბრო შემდეგ ვიდეოში. თქვენ უბრალოდ გამოიწერეთ ჩემი არხი, თუ ხართ დაინტერესებული, რას ნიშნავს მცენარეებისათვის განკუთვნილი სპექტრი, წითელი ნათება, ლურჯი ნათება, დიოდები და ასე შემდეგ. მოკლედ, ამ სამი ნატურიდან ორი არის მცენარისათვის განკუთვნილი, ეს ერთი არის განკუთვნილი უფრო მეტად ადამიანისათვის. მაშასე პლუსია ის, რომ არის ძალიან ენერგოეფექტური, ძალიან დაბალი ვოლტაჟის ნატურები და პლუსი არის ის, რომ ამ ნატურებში არის ის სპექტრი, რომელიც არის განკუთვნილი მცენარეებისათვის. სად არის მინუსები? მინუსებიც არსებობს. Ну, минуси არის ის, რომ ძალიან ხშირად ამ ნატურების ხელმისაწვდომობა არის დაბალი. ეხლა ძალიან კარგი, რომ შესაძლებელია ყიდვა, მაგრამ თავის დროზე, რამოდენიმე თვის წინ, ეს ნატურა, დიოდების ორი სპექტრის ნატურა, გამოვიწერე ალია ექსპრესიდან და რამოდენიმე ვთქვი, რომ არ ჩამოვიდა და ჯერ კიდევ არ ჩამოსულა. ხოლო ეს ნატურა ეხლა ხან შევიძინე ერთ-ერთ გიპერმარკეტში. ძალიან კარგი, რომ ეს შესაძლებელია. ამიტომ ეს მინუსი ჯერჯერობით არ არსებობს, მაგრამ შეიძლება ისევ პრობლემატური გახდეს ამ ნატურების შეძენა. მეორე მინუსი არის ის, რომ არის მაღალბიუჯეტიანი, არც თუ ისე იაფი ბედნიერება. და მესამე მინუსი არის ის, რომ ეს ნატურები არ არის განკუთვნილი ადამიანისათვის. და რიგ შემთხვევაში მათი ნათება შეიძლება იყოს თვალებისათვის გამაღიზიანებელი. Ну, ადამიანიც არის და ადამიანიც, ზოგისთვის შეიძლება ეს არ იყოს გამაღიზიანებელი. ამ ნათურებს მე ჩავრთავ, უბრალოდ ერთი უკვე ანათებს, თუ აღიქვავს კამერა, როგორი ნათება აქვს. ჩემი ორქიდეების სტელაჟი არის ესეთი და ასე გადავწყვიტე დამონტაჟება. ხო, ერთი უკვე ანათებს, ორს ჩავრთავ და უფრო ახლოდან განახებთ, როგორი ნათება აქვს და არც თუ ისე სასიამოვნოა ადამიანის თვალისათვის. ასევე არსებობს ესეთი ლენტის სახით დიოდური ლენტები, აი ასეთი, წარმოიდგინე, დიოდები რომ იყოს ოღონდ ლენტა. საკმაოდ კარგია, არც თუ ისე ძვირი, მაგრამ აქაც არის მინუსი ის, რომ ამ დიოდებს ჭირდება
ხდება გადაყვანა არსებულ ელექტროსისტემაზე, ეს ერთი და მეორე ხურდება. როდესაც ხურდება, დიოდი იწვება, ან ხურდება თვითონ ნატურა ჰაერს მაინდამაინც არაცხელებს, მაგრამ დიოდი იწვება და სპეციალისტს შეუძლია მხოლოდ ამ დიოდის საღდგენა და ზოგადად ლენტის აღდგენა. რომ არ მოხდეს გახურება, ამიტომ ეს დიოდური ლენტა უნდა დამაგრდეს ვენტილირებულ სივრცეში, ან უნდა უზრუნველყოთ ცალკე გაგრილება, ან უნდა დავამაგროთ ალუმინის ზედაპირზე, რომ მაინდამაინც არ გადახურდეს და ადვილად მოხდეს მისი გაგრილება. აი ეს ცოკოლის ნათურა, ეს დიოდური ცოკოლის ნათურა, ფართო ცოკოლის ნათურა დამაგრებულია ალუმინზე, აქ არის ალუმინი და აქვს სავენტილაციო ნაჭრები. ესე რომ ვთქვათ, ანუ თუ თქვენ გადაწყვეტთ ლენტას, ძალიან კარგი იქნება, მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ ძალიან მალე გაგიფიჭდება თუ არ გეკნებათ გრილ ზედაპირზე დამაგრებული. ნელ-ნელა მიუახლოვდით ვიდეოს დასასრულს. ეს არის ჩემი გადაბრღვიალებული ორქიდეების სტელაჟი, რომელიც ავტომატურად ჩაერთო, რადგან დაყენებული მაქვს ტაიმერზე და თუ ეხლა ამჩნევთ, ორი ნათურა არის სული სპექტრის, ზედა ორი ნათურა, ხოლო ქვედა ნათურა არის ორი ნათების, ლურჯი და წითელი დიოდური ნათების ნათურა და ეცეც ტაიმერი. ტაიმერი მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ მე ვთქვი ერთ-ერთ ჩემს წინა ვიდეოში, რომ მე მჭირდება არა მთლიანი დღის განათება, არამედ დამატებით ხელოვნური განათების უზრუნველყოფა. ამიტომაც რომ არ მემართა და არ გავწვალებულიყავი, მე ეს ტაიმერი გამოვიწერე AliExpress-დან, ეს არის ჩემი ტაიმერი. მსგავსი ტაიმერების შეძენა, რა თქმა უნდა, შეიძლება საქართველოში ოდნავ განსხვავებული დიზაინისა და ნაკლებად პრაქტიკულია, ამიტომ ესე გადავწყვიტე მართლა ალია. ამ ტაიმერმაც დაიგვიანა, მაგრამ ძალიან კმაყოფილი ვარ. შეიძლება დაყენება, თუ ვიღაცას დააინტერესებს, მომავალ ვიდეოში ავხსნით, როგორ შეიძლება ტაიმერის დაყენება. და ესეც ორი სპექტრის, აი ესე, მეტნაკლებად ჩანს, რომ ეს არის ორი სპექტრის ნათების, წითელი და ლურჯი ნათების დიოდური ფიტონათურა, რამოდენიმე ცალი დიოდი აქვს ინფრანათების და ეს ორი სრული ნათების ნათურა, უბრალოდ ვერანაირად ვერ გაჩვენებთ, რომ ეს ნათურა ანათებს წითელი და თეთრი ნათებით. არ არის ადამიანისათვის განკუთვნილი, მაგრამ ჩემ შემთხვევაში დიდ დისკომფორტს არ მანიჭებს, იმიტომ რომ ეს ორი ნათურა არის სრული სპექტრის და პლუს ოთახს თავისი ნათებაც აქვს. და თვალს არ აღიზიანებს, თუმცა შეიძლება ზოგისთვის ეს პრობლემატური აღმოჩნდეს. ამ დიოდური ნათურებისა და სპექტრების შესახებ ალბათ ჯობია ვისაუბრო მომავალ ვიდეოში, იმიტომ რომ ეს უკვე ცალკე თემაა. ასეთი ნათება დამონტაჟებული მაქვს ლამის მესამე კვირა, მაინტერესებდა თუ იქნებოდა შედეგი და რა თქმა უნდა არის შედეგი, იმიტომ რომ ჩემი გამოთვლებით ეხლა აქ ძალიან სუსტი სინათლე, განათების არ ქონის შემთხვევაში ძალიან სუსტი დაბალი სინათლე იყო 5 საათი და ეხლა მე ტაიმერზე დაყანებული მაქვს პლუს 6 საათი დაახლოებით. Ну საერთო ჯამში სუსტი სინათლე გამოდის 7 საათი და კარგი განათება 6 საათი არ ჩავთვალე 12 საათიანი განათების ჩართვა და გაამართლა ჩემი ორი ორქიდეა უკვე აგერ ბატონო. გადასარევად გრძნობს თავს ორს კარგი საყვავილე ღეროები აქვს და ორი ჯერ კიდევ ფიქრობს რა უყოს თავის საყვავილე ღეროებს. ასე რომ ამ ყველაფერმა გაამართლა. მეგობრებო, და ბოლოს, რომელი ნათება და რომელი ნათურა ავირჩიოთ? გააჩნია. გააჩნია თქვენს დამოკიდებულებას, გააჩნია ბიუჯეტს და გააჩნია იმ სათავსოს, სადაც ყვავილები არის განთავსებული. და პლუს ამას, როდესაც სრულად განათება გჭირდება, როდესაც დღის სინათლე არ ხვდება ყვავილებს, მაშინ რა თქმა უნდა ვეძებოთ სრული სპექტრის ნათურები და როდესაც ხვდება დღის სინათლე, საკმარისია ლურჯი და თეთრი, ლურჯი და წითელი განათების ნათურის დაყენება, ისეთი როგორიც არის ეს ნათურა. და თუ ჩვენ გვაქვს მაგალითად ორსპექტრიანი ნათურა და საერთოდ არ ხვდება დღის სინათლე ყვავილებს, მაშინ ამბობენ გამოცდილი ფლორისტები, რომ ერთი ვარვარის ნათურა ალბათ უნდა შევაშველოდია, რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს, ერთი ვარვარის ნათურის შეშველება არის ხოლმე საჭირო. და ჩემი გამოცდილებიდან ვუბრუნდები აკვარიუმს და ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, როდესაც ვარვარა ნათურებით ვანათებდი ჩემს აკვარიუმს, ძალიან კარგად გრძნობდნენ წყალმცენარეები სხვადასხვის თავს. ეს ისე გადახვევა. მეგობრებო, ალბათ ჯობია, რომ აქ დავიმშვიდობოთ ერთმანეთს,
იმედია რომ ეს ყველაფერი იყო ძალიან საინტერესო თქვენთვის და ინფორმატიული და არც თუ ისე დამაბნეველი. იმიტომ რომ მე რო დავიწყე ამ თემების გარკვევა, მომივიდა კულტურული შოკი. მე გონა რომ ვერაზროს ვერ გავარკვეოდი, ასე თუ ისე გავერკვია და ასე თუ ისე რაღაც პატარა შედეგიც მაქვს. ასე რომ დროებით ჩემო მეგობრებო, გავუზიაროთ ერთმანეთს განათების შესახებ გამოცდილება და ასე სამყარო გავხადოთ უფრო ნათელი და რაც მთავარია, უფრო ლამაზი.